მსახიობმა ემა სტოუნმა ნიშნობის შესახებ ინფორმაცია ჯერ კიდევ გასული წლის დეკემბერში გაავრცელა. 31 წლის მსახიობი და მისი რჩეული 34 წლის დეივ მაკერის ქორწილი მომავალ უქმეებზე უნდა გამართულიყო. თუმცა დასავლური მედიის ცნობით წყვილმა ქორწილი ქეითი ფერისა და ორლანდო ბლუმის მსგავსად კორონავირუსის გავრცელების გამო გადადო. აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით კომენტარი ემას ჯერჯერობით არ გაუკეთებია. ასე რომ უცნობია რა ვადით გადაიდო ვარსკვლავური წყვილის ქორწილი. ნაციონალურ საკალათბურთო ასოციაციაში კორონავირუსით უკვე 7 წევრია დაინფიცირებული. ერთ-ერთ მათგანთან კონკრეტულად კი კევინ დურანტთან ურთიერთობა ჰიპ-ჰოპ არტისტს დრეიკს ჰქონდა. სწორედ ამიტომ მუსიკოსმა 14 დღიანი თვით იზოლაცია გამოაცხადა. გუშინ ბრუკლინმა გამოაცხადა, რომ კევინ დურანტთან ერთად COVID-19 ვირუსით დურანტის გარდა ნეტსის კიდევ 3 კალათბურთელია დაინფიცირებული.